მოგესალმებით, მე ვარ ლუკა ქობალია. ბლოკჩეინ ტექნოლოგიის სფეროში მოღვაწე უკვე მესამე წელია. ჩემი ძირითადი საქმიანობა არის პორტფოლიო მენეჯმენტი. 2017 წელს ჩემს პარტნიორთან ერთად დავაფუძნეთ საგანმანათლებლო ორგანიზაცია ბლოკმენტორი, რომლის მიზანია ბლოკჩეინ ტექნოლოგიის ინტეგრირება ყოველდღიურ ცხოვრებაში და ზოგადად ამ ტექნოლოგიის შესახებ ცნობადობის ამაღლება საქართველოს მასშტაბით. სწორედ ამ ვიდეო კურსსაც იგივე მიზანი აქვს და მე გარანტიას გაძლევთ, რომ ამ ვიდეო კურსის გავლის შემდეგ თქვენ უკვე გეცოდინებათ ზოგადი ინფორმაცია ტექნოლოგიის შესახებ, ასევე მისი არსის შესახებ, თქვენ უკვე შეძლებთ გაარჩიოთ კრიპტოვალუტები ერთმანეთისგან, ასევე შეძლებთ მათ ყიდვას და ასე ვთქვათ გაყიდვას და ვფიქრობ, რომ საკმაოდ სასარგებლო იქნება ეს ვიდეო კურსი თქვენთვის. გისურვებთ წარმატებებს ამ სფეროში.